ჭიათურაში იუსტიციის სახლის მშენებლობა შეწყვიტეს. იუსტიციის სახლის აშენებას საფუძველი არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გამგეობის წინ არსებულ ბაღში ჩაეყარა, რასაც მოსახლეობის და კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლების პროტესტი მოყვა. მოსახლეობა იუსტიციის სახლის ასაშენებლად სხვა ადგილის გამოყოფას და ბაღის გადარჩენას მოითხოვდა, სადაც იშვიათი ჯიშის ვერცხლისფერი ნაძვებია. დემონტაჟის ბრძანება ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ იასონ ჭუმბურიძემ გასცა. მის თქმით, ის იუსტიციის სახლის ბაღის ტერიტორიაზე აშენებას თავიდანვე არ ეთანხმებოდა.